Рубрикас წარმოგიდგენთ სტომატოლოგიის ცენტრი ალბიუსი. Ახალი ხედვა სტომატოლოგიაში. Алло, ექიმის კაბინეტია? ექიმი მოკითხო, როგორ მოიქცე? რაღაცის დასუსტება მომართა. აისახება თუ არა უარყოფითად ორსულობისას ჩატარებული სტომატოლოგიური манипуляция დედისა და ნაყოფის ჯანმრთელობაზე. დღეისათვის არ არსებობს მტკიცებულება იმასთან დაკავშირებით, რომ ორსულობის დროს კბილზე ან პაროდონტზე ჩატარებული ნებისმიერი სტომატოლოგიური манипуляция უარყოფით გავლენას ახდენს დედის ან ნაყოფის ჯანმრთელობაზე. პირიქით, ორსული პაციენტების შემთხვევაში აუცილებლად გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ ორსულობის შემთხვევაში ქალის ორგანიზმში მიმდინარე ფიზიოლოგიური მოცვლილებებმა შესაძლებელია მოახდინოს პირის ღრუში არსებული პათოლოგიური მდგომარეობების დამძიმება, მაგალითად გინგივიტების, პაროდონტიტების და კარიესული დაზიანებების. გარდა ამისა, ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ორსულობის დროს პირის ღრუში არსებულმა ინფექციურმა დაავადებებმა შესაძლებელია გამოიწვიოს ორსულობის ისეთი არასასურველი გამოსავალი, როგორიც არის ნაადრევი მშობიარობა, მცირეწონიანი ნაყოფის დაბადება და ასევე ნაყოფის დაკარგვაც. Სწორედ ამიტომ, ორსულობის დაგეგმამდე ან დაგეგმვის შემდეგ სასურველია მომავალმა დედებმა მიმართონ ექიმ სტომატოლოგს და ითვალიერონ პირის ღრუ და მომზედთა შესაბამისი პროფილაქტიკური ღონისძიებები, ხოლო ორსულობის პერიოდში წარმოქმნილი ნებისმიერი სტომატოლოგიური პრობლემის შემთხვევაში უყოვნებლივ მიმართონ ექიმ სტომატოლოგს. რაც შეეხება პერიოდს, სასურველია სტომატოლოგიური მკურნალობა ჩატარდეს ორსულობის მეორე ტრიმესტრში, ხოლო გადაუდებელი სტომატოლოგიური დახმარება შესაძლებელი და დასაშვებია ჩატარდეს ორსულობის ნებისმიერ პერიოდში.